კოსტუმებთან ერთად თვარ და ძალიან საინტერესო თემაზე ვაპირებთ საუბარს. ხშირად ბავშვობაში ჩვენ ყველა რაღაცას ვუცნობთ, მაგრამ მერე გვაუწყდება ჩვენი ოცნება, ან უბრალოდ არ მიუყვებით იმ სურვილებს, რომელიც გვამოძრავებს ბავშვობაში. ლალი გოცაძე ჩვენი სტუმარი, რომელიც ბავშვობაში რაზეც ოცნებობდა, ის მოიწყო ზრდასრულობაში და ასევე ეკა გიორგაძე, რომელიც არ ვიცი ოცნებობდა თუ არა ტურისტულ სააგენტოზე, თუმცა მან გააკეთა ის, რაც ყველაზე მეტად უნდოდა, აქვს თავისი ბიზნესი და არის დამოუკიდებელი ქალბატონი. აი ასეც ხდება, მეგობრებო. მოკლედ, შენ ქონდა შენი ოცნებები? მე მქონდა ჩემი ოცნება და ერთ რამეს მოგიყვებით, სულ პატარები ვარ, სადღაც მეხუთე მეექვსე კლასში, მე და ლალი კლასელები ვართ და წერდით თავისუფალ თემას. ვინ გინდა გახდე, ესეთი თემა იყო. მე არ ვიცი სიტყვა რეჟისორი, ვიცი რომ მინდა ფილმის გამკეთებელი ვიყო. და მაშინ გავიგე პირველად მასწავლებელმა რომ მითხარო, აა, რეჟისორი გინდა გახდე და რეჟისორი. ლალიმ დაწერა თემა, რომ აი მოდი შეთონ მოყევი. რა გინდო და რო გამოსულიყავი? კია, როცა ეს თემა ჩვენ დაგვაწერია, ერთ-ერთი საუკეთესო პედაგოგი ყავდა ქართული ენისა და ლიტერატურის, აწკანსვენებული ქალბატონი შუშანა ჩუბინიძე. მართლა ქვეცნობიერ შეეტყობა, ბებიები მყავდა სახლში და გამომდინარე იქიდან რაღაცატომ იმისთვის, მხოლოდ ამ მხოლოდ ალბათ იმისთვის, რომ კარგი ნიშანი მიიღო, დავწერე ძალიან ლამაზი თემა მოხუცებულთა სახლზე. მაგრამ ეს არ იყო იმ დონის მოხუცებულთა სახლი, რაც მაშინ დავწერე, რომელიც ვთქვათ ეხლა სინამდვილეში და რეალობაში. თუმცა ეს იყო ის რეალური სურვილი. ეს იყო მართლა რეალური სურვილი იყო, ნანიკო, იმიტომ რომ მთელი ჩემი ცხოვრება სულ გასდევდა რაღაცა ესე წითელი ხაზივით უცხოეთში, მერე დაბრუნება საქართველოში და სულ ანუ გერმანიაში ყოლალი წასული და იქაც მუშაობდა. სწავლის პერიოდში მას საათი ჰქონდა იქ მუშაობის უფლება და ავირჩია მოხუცებულთა სახლი. ეს არ ვიცი, იყო რაღაცა ჩადებული ფენომენალური რაღაცა ქვეცნობიერი თუ მართლა რაღაცა ესე მოწოდებით. ზოგადად ისე ძალიან მიყვარს მოხუცები, ყველანი ადამიანია. და მამაჩემი დედა არის, ესე ვიძახი. მამაჩემს ყავს დედა, ლალი გოცაძე. ასე არის. ნანიკო, ცოტა მეუხერხულება, როცა მაქებენ ხოლმე და გია მიცნობს კარგად. ძალიან მორიდებულები ვართ ამ ხრივ ზოგადად ადამიანები, მით უმეტეს ჩემი გიას არ აწუხებს ეგ ამბავი საერთოდ. არა, გიასაც აწუხებს, გიასაც აწუხებს. და რაღაცა ესე გასდევს ჩემს ცხოვრებას მოხუცებთან ურთიერთობა. მაგრამ ამისთვის აი იყო არი ამბობენ, რომ რაღაცაზე რომ ოცნებობ, ეს არ არის საკმარისი. თავარი ქმედითი ნაბიჯები. აი რა იყო ის ნაბიჯი, რამაც დღეს უკვე ორი პანსიონატი გაქვს, 11 და 10 ნაკლები. დღეს ეს არ არის ცოტა. ადამიანები წარმატებას აღწევენ მაშინ, როცა აი ძალიან გიჭირს რაღაცა, აი გამოსავალს ვეღარ პოულობ და ძალიან აი გიდა რომ რაღაცა გააკეთო. ან მაშინ, როცა მართლა მოწოდებით ახარ და ნიჭით მთლიანი არსებით ეკუთვნი იმ საქმეს. წარმატება სხვანაირად არ მოდის. შრომა არის წარმატება. შრომა ეს განუმეორებელი და გამოუთქმელი რამ არის. შრომა და სიყვარული თავისთავად. მაგრამ მარტო შრომა არ არის. ნახეთ, სიკეთე შეიძლება აკეთებდეს ადამიანი. ძალიან ბევრ შრომობდეს, მაგრამ სხვები ვერ ხედავდნენ. სადღაც იღბალიც საჭირო არა? და აი იღბალიც ერთვება აქ და ერთვება ადამიანებთან ის ურთიერთობა, რომლებიც ხედავენ ამ შრომას. შეიძლება კომპლექსურია ეს ჩვენი ცხოვრება. შეიძლება, კი, ნამდვილად, ბევრი იმუშაო, ბევრი იშრომო, მაგრამ არ დაგიფასდეს. აი როცა გიფასდება, ეს უკვე არის სხვანაირი. ნამდვილად, მეც მიფასდება. მისი თქმა მინდა რომ შენც გიფასდება. მე მიფასდება, იმიტომ რომ მე ძალიან იღბლიანი ადამიანია, რამაც სულ ვამბობ და დიდი მადლობა აი ყველა იმ ადამიანს, აი იმ ენერგიებს, რაშიც მე მუდმივად ვარ, იმიტომ რომ ყოველთვის ფაზლივით ყველაფერი ისე ლაგდება, როგორც საჭიროა და ამისთვის დიდი მადლობა ეკას, ლალის, ჯაჯოს, რუსკას, თქვენ ყველას, იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი აკეთებს იმ აი შემოზითოცხა. შენ ხარ იღბლიანი გოგო? ხო, არ მაქვს უფლება რომ თქვა რომ არ ვარ იღბლიანი და ზოგადად მე სხვათა შორის აი რაღაც ისეთი რაღაცები ენერგიების მჯერა, როდესაც სწორ დროს შეგიძლია ძალიან ესეთი ნამდვილი, შენი ნამდვილი სურვილი გაუშვა კოსმოსში და მე ეს კოსმოსი აუცილებლად დაგიბრუნებს ამ შენ სურვილს. სხვათა შორის ეგრე იყო ცეკვან ვარსკვლავებზე.
ზუსტად წარმოვიდგინე, რომ გავაზრე მეორე სეზონზე. ზუსტად წარმოვიდგინე თავიდანვე, ჯერ არავინ არის ცოდა, მოვიგებდი, არ მოვიგებდი, წარმოვიდგინე რამაცვია ფინალში, როგორ გამოიყურები, დაახლოებით რას ცეკვავ და რა მუსიკაზე ცეკვავ და აი ზუსტად წარმოვიდგინე ეს ყველაფერი და იმ დღეს, როდესაც გავიმარჯვე და გამოაცხადა ჩემი სახელი, დავაფიქსირე, რომ ზუსტად გვირგვინი მედგა თავზე. ზუსტად რეალიზაცია მოხდა. ანუ ისეთი ზუსტად ჩემი სურვილი ისე ზუსტად გავუშვი, რომ ზუსტად ისე დამიბრუნდა, მე თვითონ იყავი შოკში და ამის მერე აი სულ ვცდილობ იგივე ჩემ ქმართან ყოფნაზე, აი ზუსტად როგორ წარმოვიდგინე ყველაფერი, ზუსტად ისე ახდა. ეს არის საოცრება მართლა, როდესაც შენ შეგიძლია შენ თვითონ მართა შენი სურვილები. და ზუსტად ის თემაც, რომელიც თქვენ დაწერეთ, ხო? ეს იმდენად გულწრფელი იყო და იმდენად სწორად გაშვებული მესიჯი იყო, რომ ეს ყველაფერი დაბრუნდა. თორსა ხშირად ამბობენ, რომ შენი სურვილები უნდა დაწერო და ის შემდეგ სხვა ძალას იღებს და მე ეს ყველაფერი მიდის ეკას მინდა ვკითხო. ხშირ შემთხვევაში ჩვენ კოსმოსში თუ სადღაც არც ყოველას თავისი რაღაცა პატარა ტექნიკა გვაქვს, სად და როგორ უშვებს სურვილებს. ამისთვის ხშირად საჭიროა რაღაც მოტივაცია, აი ლალი მაგ და ან უნდა გიჭირდეს, ან მოცემულობით უნდა იყო. შენ შემთხვევაში ვიცი განსხვავებული იყო мотиваცია, რამაც დღეს გააკეთა ისეკა რაც არის. რა იყო мотиваცია ეკასთვის, რომ ბიზნესი 19 წლის ასაკში ქონდა უკვე? ან ბავშვებიდან მინდა და რომ ქონოდა რაღაც ჩემი საქმე. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი მშობლები უზრუნველყოფდნენ და ყველაფერი, გამორჩეულად მინდა და რომ მხოლოდ ჩემი თანხები მქონოდა და დაიდა ჩემი ეხლაც კი მახსოვს სკოლაში რომ მივიდიოდი და ხაჭაპურისთვის ან ლობიანშვის ერთ ლარს რომ მატანდა. ამ ლარებს და ტელეფონზე ჩასარიცხვის ვაგროვებდი და თვის ბოლოს მაგალითად ერთ ჩარვალს ვყიდულობ. დედა მეჩხუბება, რომ რატო აგროვებ, ხო ის არა, აი უნდა მოვაგროვ. Ну, მე მთელი წელი ვაგროვებდი, რომ ჩემ თვითონ დაბადების დღე ჩემით გადამეხადა და აი ძალიან მინდოდა, რომ დამოუკიდებელი ყოფილიყავი ცალკე მე ცხოვრდა. 8 წელს ვიყავი, როცა აი დღესაც კი მაქვს ეს ბლოკნოტი შენახული, რომ მიწერია ყველაფერი, რომ აი რო გავიზრდებით, ხო? რა მინდა, რომ მქონდეს, ხო? და აი მიწერია მარტო ვიცხოვრო, მყავდეს უცხოელი ქმარი, შეხოთაშორის ეგეც ამბობ. აუ, რაღი კარგი ქმარი ხო? აი შატო აქ მეგობრებო, აქედან ყველა მივიდივართ ეკასთან. ყველაფერი, რაც ამ ბლოკნოტში მეწერა, აი მართლა რა სასწაული, იმიტომ რომ ეს იყო ბავშვურად დაწერილი და ამაზე არც კი მიფიქრია. ხო, მაგრამ ძალიან გულწრფელად. კი, ძალიან გულწრფელად, ანუ ყველაფერი ახდა, არ არსებობს რამე, ანუ ერთი პუნქტიც კი, რაც არ გამეკეთებინათ. და სხვათა შორის ამას მივაღწია იმდენი შრომით, რომ გადამეზარდა ეს უკვე ვარკოჰოლიზმი, ანუ თუ არ მუშაობ, არ ვარ ბედნიერი. აი სადღაც სასტუმროში რომ ჩამაგდო ხუთვარსკვლავიან რეზორტში, იქ თუ კომპიუტერი არ გავხსენი და არ ვიმუშავე, არ ვარ ბედნიერი, აი მჭირდება სამუშაო იმისთვის, რომ ვიყო პლუს ბედნიერი. ხო, მაგრამ ფაქტი ვორკოჰოლიკია. მაგარი გოგო არის, მაგრამ ამ ყველაფერთან ერთად გათხოვდი? აი, ფრანგი ქმარი ყავს, აი, აი, ოჯახი, აი, ტურისტული კომპანია და აი, ყველაფერი გაქვს. მინდა ვთქვა, რომ ეს ყველაფერი არის, კი, ეს ყველაფერი არის, აი, მართლა კარმა და შენი ურთიერთქმედება მართლა სამყაროსთან, იმიტომ რომ სანამ ესე 16-17 წელს ასაკში ამ ბიზნესს დავეწყებდი, ასტროლოგიით იყავი, 16-17 წელს ასაკში ბიზნესს დავეწყებდი. ყოჩა ხეკა. მაგრამ ასტროლოგი ძალიან გატაცებული და სხვათაშორის აი ყოველთვის მეშინია სარის კონავიჯების გადადგმა. და ეს ასტროლოგიაში აი დაჟე მიხელ ცაგარელთანაც კი გავაკეთე პირადი რუკა და ბევრ ადამიანთან და ჩემითაც ვაკეთებდი უკვე ნატალურას და ხედავ რომ ყავს რაღაც პლანეტები და სახლები ზუსტად იმ მდგომარეობაში, რაც ჩემი წყობს ხელს, რომ ამ ბიზნესისკენ და ლიდერობისკენ წინ წავიდე და რომ მეუბნებიან რომ აი 16 წელს და 17-ის რო ვარ და რომ მეუბნებიან რომ არ დაიწყო ფულსხელი, არ მოკიდო შენ, არიცი ჯერ გადავარდები ვალებში, ეს არ გააკეთა. აი რაღაც მქონდა ბექგრაუნდი იმის, რისიც მჯეროდა, რომ აი ეს ჩემთვის დაწერილია, რომ აი წარმატებას მივაღწევ და აი მართლა ანუ ამ мотиваციით მივდიოდი და მივდიოდი წინ და ეხლაც ესე ვარ, ანუ ყველაზე მეტად მეშინია როცა არ პროგრესირდები და ერთნაირ ანუ არ არსებობს გაჩერება, ანუ რეგრესია აქვს გაჩერებს, ბატონებს, ხო, მე მირჩენია რომ დაბლა ჩავიდი, ან რაღაცა მაღლა ავიდი, ან მქონდეს ხორებაში მაღლა დაბლა სიტუაციები, ვიდრე აი სორი ბრუდი არ მივდიოდე, კი კი და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ანუ ვინც სკოლაში არის ან უნივერსიტეტში არასდროს არ უნდა დაკმაყოფილდეს იმ სიტუაციას სადაც არის. თუ იმ სიტუაციით კმაყოფილია წარმატებას ვერასდროს ვერ მიაღწევ. მაგრამ ნახე ეგ გადაგაქ ტურისტული სააგენტო ძალიან დიდი, შენ დაიწყე სკოლაში დაიწყე ჯერ კიდევ ბიზნესად აქციე რაღაცა თქვენი პოლემიკა მოსწავლეებს შორის, ხო? კი კი. მოკლედ ჩემ კლას დაუგეგ მე ექსკურსია, ვიპოვე ავტობუსი ამისთვის და იმდანაც მოეწონათ ჩემი სკოლის მშობლებს, რომ თხოვეს, რომ თავისი მეორე შვილისთვისაც ეს ექსკურსია გამეკეთებინა. და მოკლედ გავუკეთე ამ მათ მე გავრცელდა ეს ხმა და იმ დროს ვიყავი სკოლაში. ხო, გავარდა ეკა კარგ ავტობუსებს კიდევ. აი ავტობუსებს. ხო და მოკლედ მე მომივიდა იდეა, რომ მოდი შევკრავ რაღაცა პაკეტად ამას თქო და შეუტან ჩემ დირექტორს თქო და ვეტყვი, რომ კლასებში ეს დაარიგოს თქო. ამ დავწერე. ყველა ავტობუს მინიბას მივაწერე თავისი ფასები, ესე ლოკაციები
მიხედვით და ნუ დირექტორ ძალიან მოეწონა მაშინ 55-ე სკოლაში ვიყავ მედია ძალიან კაი დირექტორი იყო და დამეხმარა შეიტანა ეს ყველა კლასში და იმ წელს გავაკეთე 62 სკოლის ექსკურსია დედა ჩემო მამას გეუბნები რომ საოცარი გოგო ვარ ჯეჯილიან სხვა სკოლებიც აკეთებდა მე და დღეს უკვე აი ატრიალებს დღეს აკეთებს ბიონსეს კონცერტზე გამიგაიცასული ეკატრიალის ქმარის ამბავი მაინტერესებს ფანტაშორის რო გითხარით რომ გაჩერების მეშინია თქო კორონა რო დაიწყო ხარ რა თქმა უნდა გაჩერებული ვიყავი და ამ ბიზნესი გავჭირდა ბიზნესი გავჭირდა იმდენად ნერვიულობდი რომ აი რა გავაკეთო ეხლა რა გაფრინავი და ნახე რა გააკეთე ხო ფრინავს ან ფრინავი არ დაფრინავს საერთოდ და მოკლედ მოვიფიქრე ესეთი გზა რომ ანუ ხალხი რომელიც უცხოეთშია და აქ არის წასვლა წამოსვლა ხო უნდა და ანუ ევროპიდან მარტო დაფრინავს თურქეთში თვითფრინავები და მოვიფიქრე ესეთი გზა რომ ეს ხალხი ჩამოიყვანა სტამბულში ან ტრაპიზონში და იქიდან სარფის საბაჟოდან შემოიყვანა საქართველოში. ანუ თითქოს არაფერი ისეთი. დღეში ჩამოყოდა 900 კაცი წარმოიდგინე. მაგას გეუბნებით რომ ძალიან მაგარი მივხვდი რამდენი წლის ხარ ბოდიში ქალებს არ აკეთებს. 25 წლის გოგოა და დღეს პლანეტას ატრიალებს. ხმარი. კორონას დროს მოკლედ ანუ ნაკლება დაკავებული რა ვარ ჩამოვიდა ჩემი ტურისტული საქართველოში. ხავიერი. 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 საფრანგეთიდან და მოკლედ ჩემი გიდები არ გაყვნენ, იმიტომ რომ ეხა გადმოგვდებს, აი საფრანგეთში ხო მაშინ კორონა ყვაოდა და არ გაყვებით, მე გავყვებით, ხო? წავედი და გავყვები. შოუყვანია და შოუყვანიაო, ეკაზე არ გყვები. თბილისის ტური გავუკეთე და მცხეთის ტური, იმიტომ რომ მე მაშინ ანუ გიდო ვიცი ისტორიას და მოკლედ კარგად მოვუყევი მოეწონეთ. მე რეყა მეორე დღეს ყაზბეგის ტური გავუკეთე და მესამე დღეს უკვე ვეუბნები, რომ აი ეხა მესამე დღეს საფრანგეთში დაგეგმე და გაყარა. თოლი არც მე არ დამიდგავს და ხო არც იმას არ დაუდგავს, იმიტომ რომ ვიცი რომ ეს ადამიანი ერთ კვირაში უნდა წავიდეს, მაგრამ აქაც რაღაცნაირად ისე მოხდა რომ რეისები საერთოდ შეჩერდა, ანუ აღარ საფრთხეს განგება დარჩა, ანუ დარჩა ორი თვე საქართველოში დარჩა და ეს დარჩა და დარჩა სადა სიყვარული სად რა ადგილას მოხდა, რა მოხდა მერე? ეკარი ყველაზე სიყვარული. მოკლედ ორი თვე რომ გავიდა, ახლა მეც მივხვდი რომ მომწოდა და ყველაზე რთული იყო დეჭ, ანუ ჩემი ოჯახისთვის ხონდა მეთქვა რომ ეს ფრანგი საიდან მოვიყვა ეს ახლა საიდან გაჩნდა და მოკლედ დაჩემს უნდა ეს მოხდა თქო და ახლა გაგაცნოთ თქო დაჩემს შოქში იმიტომ რომ ცხოვრებაში არც არავინ არ მყარები არ ამ შეყარებული არ ყოლე ვაფშე ეს ფრანგი საიდან მოიყვანა და მოკლედ რომ მოვიდა გზავერ აი ძალიან კარგი ადამიანია და დაჩემ мама ჩემი გაგიჟნა ვაფშე სადიპო და თავის საქმის კი გეოლოგია გეოლოგი არის და საქართველოში ციპავა სამუშაო საქართველოს უკვე იდეალურად ლაპარაკობს კითხულობს შენ ხელში აუცილებლად კარგი ეკას ხელში მე რომ მიმაბარო ეკა შეიძლება ზე ისეთი ჩამოყალიბებული ქალი დაუბრუნდე სამსახურში გაგიჟდებით და ლალის მივადგეთ ახლა ლალი დედა რა კარგია ხო ნუ ტურისტული სააგენტო დღეს არ არის სიახლე და თუ კარგი ხარ და კარგად გეგმავ, შენ წარმატებული ხარ. მოხუცებულთა პანსიონატი, რომელიც ძალიან დიდი სტიგმაა ჯერ ჩვენს ქვეყანაში, რომლის კეთებაც შეიძლება მომგებიანი არ იყოს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ მოხუცი გიყვარს, იქ ძალიან იქ ფულია საჭირო იმისთვის, შენ მოხუც მოუარო. როგორ გარისკეთ აი ჩვენს ქვეყანაში ესეთი მენტალობით, რომ აი ამ ხელა საქმე წამოგეკიდათ? ნანიკო, როცა ეს ამაზე ფიქრი დავიწყე და ჩამოვყალიბდი რომ უკვე უნდა გამეხსნა მოხუცებულთა სახლი. ძალიან ბევრი ვიფიქრე. ამ დროს სტიმული რა მომცა. ამ დროს გამოცხადდა მერიაში, ქალაქის მერიაში, დაიწყოთ ბიზნესი ქალაქის მერიასთან ერთად. როცა მივედი იქ. უკვე აზრად სტრატეგიობდა ეს იდეა. ქვეცნობიერში მიდევს რომ აი მოდი ამას გავაკეთებ, რომ არ არის საქართველოში როცა გავიკითხე არისო. და ამ დროს გამოცხადდა ქალაქის მერიაში ესეთი დავიწყოთ ქალაქის ბიზნესი ქალაქის მერიასთან ერთად და მივედი. ვისთანაც მივედი, ესე სათვალე მოიხსნა და გაკვირვებული მიყურებს რო. ანუ იდეა რა უნდა გააკეთოთ, ხო რა საკვირველია? რა უნდა გააკეთოთო? ნუ თქარი მოხუცებულთა სახლი მინდა, არ არის საქართველოში. ვიცი, მიმუშავია სტუდენტობის პერიოდში რაღაცა აზრზება რომ რა მინდა და ეს საერთოდ გაგებაში არ არიან, რომ ესეთი ბიზნესი შეიძლება იყოს. სხვათაშორის დაინტერესათ, მაგრამ მითხრეს რომ ძალიან საეჭოა. და რაღაცა მიმართულებები მომცეს. გავაკეთე, გავიქირავე თავიდან. ძალიან ძვირფასი შენობა. და დავიწყეთ შეტანა ინვენტარის
და მივიღეთ რამდენიმე მოხუცი, მაგრამ საინტერესო ყველაზე მეტად ის იყო, რომ არაფერი ჯერ იდეაში იყო, ფაქტიურად ყველაფერი 1-2 მოხუცი ყავს და ჟურნალისტების რიგი დადგა. საინტერესო თემა რა ხო? მე ხვეწები, რომ ჯერ არა ვართ ეს ხალხი, რომლებიც გამოვშლებით და ხმამაღლა ვიტყვით. ხუთი ზარიდან სამი იყო ასე კი უკუ რეაქციის. თქვენ რას აკეთებთ, რას აყალიბებთ, რატო რადგინდათ რომ მოხუცები გამოვიყვანოთ სახლიდან და ნუ ხა დანარჩენს არ გავაგრძელებ. მოკლედ, ნუ დიდი წინააღმდეგობების და მიუხედავად, მაგრამ სადაც ვნახავ, აი ვნახე რომ ძალიან დიდი წინააღმდეგობა შემხვდა თვითონ მასების მხრიდან, უფრო ინტერესში ჩავარდი. არ ვიცი სიჯიუტია. არ ვიცი სიჯიუტია, არ ვიცი მართლა ძალიან გულით მინდოდა. არ ვიცი რუსკარო ამბობდა ეს მართლა ასტრალიში რაღაცა წდება. რა ფენომენია, არ ვიცი. აი ძალიან მინდოდა და არავითარ შემთხვევაში არ დავთმობდი აი ცოცხალი. თავით ამის მერე იყო ძალიან ბევრი ზეწოლა ჩემზე, იყო მომენტი როცა უნდა დამეხურა, მაგრამ ესე პრინციპულად დღემდე მოვდივართ. და ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებულა. ძალიან საქმეს აკეთებ, ძალიან მდვილად. როგორი პარადოქსულიც არ უნდა იყოს, ჩემი мама მე ვერ მცნობს და ლალი ცნობს. მართლა ესე, მე ხან ირასმე ძახის ხან პლიმანიცას და ლალი მისთვის უცვლელია. საინტერესო რა მინდა აქვე ვთქვა ნანიკო და დავამატორო. ადამიანები, რომლებმაც ძალიან დიდი სიძულვილის ენით მოიხსენიეს ადამიანები და დღემდე იხსენიებენ ალბათ რომ რატო აკეთებენ ამას, რატო მოყავთ, რატო მუშაობთ ჩვენ. ძალიან ბევრს დავჭერდით იმათ. და მადლობის მეტი არავინ გვინახავს. 3 წლის განმავლობაში მე ვინც გამლანძღა ამ ბიჭის ყველა სახლონათესავი ახლა შენთან არის. ამიტომ ჯერ გავიგოთ და მე გამაძღოთ ფანეთი. კი, მართლა ვიძახი. ლალი მოწე. თელი ცენტრალური ვაკე ჩვენთან. თელი ცენტრალური ვაკე ლალისთან არის. და ამას რა თქმა უნდა ხუმრობ. ხუმრობით რა საკვირველი. ძალიან ცოტა დრო გრჩება სულ 3-2 წუთი. რეცეპტი გვინდა საიდუმლო თქვენი წარმატების. როგორ მივიდეთ იქამდე რომ ჩვენი ოცნება ახდეს? ეს მგებლობაც არის, აი ეხლა რასაც ყვებოდა, ანუ იმ შენ თავის და სხვების მიმართ იმხელა პასუხის მგებლობა გაქვს, რომ დაწებულ საქმეს უკან, ანუ ვერც გააჩერებ და ვეღარც უკან წამოხვალ. აი რო ფიქრობდი მე ხანდახან იმდან დაღლილი ვყოფილა, რომ აი მინდა რომ აი საერთოდ ანუ გავჩერდე და არაფერი აღარ გავაკეთო, აი ნავია რა, ანუ ზღვაში ხარ შესული და უკან წამოსვლას ისევ ჯობია რომ წინ წახვიდე, აი გამორიცხული, ანუ რაღაცას რო იყებ თელი გულით, არასდროს არ უნდა გაჩერდე, ანუ ჯობია რომ იარო წინ, ვიდრე უკან გამოხვიდე, იმიტომ რომ შენ გაქვს შენ თავის პასუხის მგებლობა და აღებული გაქვს უკვე სხვა ადამიანების პასუხისმგებლობაც და ესეც ზუსტად რამეს გეტყვით, საერთოდ არის ნათქვამი, რომ მთელი დღის მანძილზე 12 საათი იხსნება ასტრალი 30 წამით და ამ 30 წამში თუ მოასწარი განწყობა, სურვილები და რა გამახსენდა, ეხლა ჩვენ ყავდა თანაკლასელი კიდე ერთი ბიჭი, რომელმაც აი ამ თემის დაწერის დროს წითელი იკარუსის მძღოლი მინდა გამოვიდა. მათა გამოვიდა ხო? არის, არის, კი, კი. და სასწაული ეხლა იკარუსები აღარ არის, თორე. იმ წელს როცა მე ჩავირიცხე, მუხიანში მივდიოდი და ბაზართან იყო 202 არასოდეს არ დამა წითელი იკარუსი. ავედი და სულიკო შუქში კი რაღაც ჩავარდი და თან ახალი დაწყებული ქონდა. ანუ რა არის იცი? თუ განწყობა და შიგნით ძალიან გინდა ყველაფერი გამოვა. მე ისიც წამს. თუ ძალიან კონცენტრირებულად რაღაცა სუფთად გინდა გულსბათ, ის ძალიან მალე ხდება. თუმცა ესპანელები ამბობენ რომ გეშინოდეს შენი სურვილები. როდის რა აგიხდება? არავინ იცის, ამიტომ შესაძლოა არა. ნახეთ აი ხლა ინგა ჩვენი პროდიუსერი მეუბნება, ცუდის უნდა გეშინოდეს სურვილების, კარგის არაო. არა, შესაძლებელია კარგი სურვილი ისეთ დროს აგიხდეს, როცა მისი ადგილი აღარ არის უკვე შენ ცხოვრებაში. და ამას შეიძლება ყველა იქნება ახლა თქვენ კლასელ ზურიკოს ულაც აღარ უნდა დაგეხსნა. ხო, ერთ რამეს გეტყვით, მე მახსოვს ერთხელ ვიყავი ძალიან უბედური, რომ მე რაღაც სურვილი არ ამისრულდა. 6 თვის შემდეგ
ისე შეტრიალდა სიტუაცია, მე სამუდამოდ დავიღუპებოდი ის სურვილი. აი, მაშინ აი თავდება ეს ბლოკი და ჩემს სურვილებზეც ვიტყვი. მე მთელი ბავშვობა ვთამაშობდი თოჯინებით, ვჭრიდი, ვკერავდი, სახში ლაბორატორია მქონდა და ძალიან დიდი სტრაფვა მქონდა მედიცინისკენ. თუმცა მოხდა ისე, რომ ბევრი სხვა დიპლომები მაქვს სახში და არც ერთი მედიცინის. სულ რამდენიმე წლის წინ მე ჩავაბარე საექთნო სკოლაში, ანუ მაინც ავიხდინე ოცნება. თუმცა გეხვეწებით, საღამოს ჯგუფი არ შედგა, გამიკეთეთ საღამოს ჯგუფი, რომ ჩემი ოცნება ვაქციო რეალობად. მინდა რომ საბოლოოდ მაშინ როდესაც გავა პენსიაზე ვიმუშაო. არასოდეს გვი არის გვიან. გადასარევი. ასე რომ მე ჯერ კიდევ წინ მაქ ჩემი ოცნება. მედიცინის და დოქტორი. მეგობრებო, უდიდესი მადლობა რომ იყავით ჩვენი სტუმრები.